განვაგრძობთ გამოშვებას პატიმრებზე ძალადობის ამსახველი კადრების მოპოვებისა და გასაჯაროების ახალი დეტალები დღეს ირმა ინაშულმა მედიის წარმომადგენლებს გაასნო თუ რა ახალ დეტალებზეა საუბარი ამას გვანცა პაპავაძისგან შევიტყვით ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება გვანცა მოგესალმებით Media კავშირი ობიექტივის ხელმძღვანელის ირმა ინაშვილის საგანგებო ბრიფინგი სულ ცოტახნის წინ დასრულდა. პრესკონფერენციაზე პატიმრებზე ძალადობის ამსახველი კადრების მოპოვებისა და გასაჯაროების დეტალებზე ისაუბრეს. ირმა ინაშვილის განცხადებით ეს იყო ძალიან რთული ჟურნალისტური გამოძიება. მისივე თქმით, ვლადიმერ ბედუკაძის მიერ გადაღებული ვიდეო კადრები მთლიანი ვიდეო მასალის მხოლოდ ფრაგმენტია და მეორე ადამიანი, ვინც ვიდეო მასალაზე მუშაობდა, ის იყო დავით აკობია, მესამე კი შინაგან საქმეთა სამინისტროში არსებული მედია კავშირი ობიექტივის ინფორმატორი, თუმცა ირმა ინაშვილი წყაროს ამ დრომდე არასაჯაროებს. მისივე განცხადებით, ამ დროისთვის ვლადიმერ ბედუკაძე იმყოფება ძალიან საეჭო ადამიანების გარემოცვაში და თითოეული მის მიერ გაკეთებული განცხადება მიმართულია იმისკენ, რომ ბელგიის სასამართლოდან გამოიტანოს სარჩელი, რომელიც დანაშაულში მონაწილე ყველა პირის დასჯას ითვალისწინებს. არა ერთი მხოლოდ ბედუკაძის მიერ მოწოდებული, არამედ კიდევ ორი სხვა წყაროს მიერ მოწოდებული კადრები ფიგურირებს. ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს მასალა და ამაზე ზღიად ვისაუბრებ მე თქვენს წინაშე. ეს არის უმთავრესი ვიდეო მასალა. თქვენ რატომღაც არ საუბრობთ ამაზე გამოკვეთილად. მე დღეს მარჯვნივ გვერდით მიზის ბატონი დათაკობია. ადამიანი, რომელმაც გადაიღო ყველაზე მნიშვნელოვანი კადრები, ეგრეთ წოდებული კარანტინის კადრები, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფრაგმენტი ჩვენ ჟურნალისტურ გამოძიებაში, ბატონი დათა თავადაც ისაუბრებს ამ თემაზე და სწორედ დასავლეთის სტრუქტურებში, როდესაც ჩვენ მათთან ვმუშაობდით, ამ კადრებმა შეიტანა განსაკუთრებული რეაქცია მოყვა ამას, იმიტომ რომ ეს იყო უკვე სისტემის მხილება. როგორ დაიგეგმა პატიმრებზე ძალადობის სამსახველი ვიდეო კადრების გადაღება, ამის შესახებ უკვე პრესკონფერენციაზე ვლადიმერ ბედუკაძის მეგობარმა გიორგი ლომიამ ისაუბრა. სწორედ იმ პიროვნებამ, ვისაც ვლადიმერ ბედუკაძის განცხადებით მას კადრები გასავრცელებლად მისცა, მისი თქმით კადრების გადაღება და გავრცელება დაიგეგმა წინააღმდეგობის მოძრაობის თავმჯდომარის დავით თარხან-მოურავისა და მედია კავშირ ობიექტივის ხელმძღვანელის ირმა ინაშვილის მიერ. მისი განცხადები სწორედ მათი დავალებით და ბორის ფარულავას დახმარებით დავით აკობიამ მოახდინა ეგრეთ წოდებული კარანტინის კადრების გადაღება, რომლებმაც ირმა ინაშვილის განცხადებით სისტემის კრახი გამოიწვია. ვთქვი ბორის ფარულავას, რომ შემახვედრებით კი რამოდენიმე ადამიანი, რომელიც ამ რეჟიმით და აი ამ ყველაფრით, რაც ხდება ციხეში, არის უკმაყოფილო. ბორის ფარულავამ შემახვედრა რამოდენიმე ადამიანი, ჩვენი შეხვედრა შედგა რესტორანში, კი ბატონო, ესეც რატომ საიდანაც გაჟღერდა ინფორმაციამ და დავადასტურებ, კი ბატონო, ჩვენ შეხვედრით რესტორანში, მე გავიცანი ის ხალხი. იყო მეორე შეხვედრა და მეორე შეხვედრაზე უკვე ბორის ფარულავას მეუთხარი, რომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენი მოაზრე ადამიანი, ასე ვთქვათ, და ის ადამიანი, რომელიც ჩვენ გამოგვადგება, არის ბატონი დავით აკობია, იმიტომ რომ საუბრიდან გამომდინარე, ეს ადამიანი ასევე იყო უკმაყოფილო იმ ყველაფრით, რაც ხდებოდა ციხეში, იმ წამებით, იმ ჯალათების მხრიდან განხორციელებული რაღაც მოქმედებებით და ასე შემდეგ. წინააღმდეგობის მოძრაობის თავმჯდომარის დავით თარხან-მოურავის განცხადებით კადრების გადაღება მათი ორგანიზებული იყო და სწორედ მათ მიაწოდეს ეს ინფორმაცია ევროსტრუქტურებს და ამ საქმეში ქართულ ოცნებას არანაირი დამსახურება არ მიუძღვის. ეტაპი ამ საქმის, კადრების ტრანსპორტირება, თავად ბატონი ბედუკაძის ტრანსპორტირება განხორციელდა ჩვენს მიერ დაგეგმილი და ჩვენს მიერ დაგეგმილი გზით ჩვენს მიერ. ირმა ინაშვილის განცხადებით ბედუკაძეს ამ დროისთვის მედია კავშირ ობიექტივის მიერ დაქირავებული ადვოკატი იცავს. მისივე თქმით, მან ბედუკაძეს ყველა დანაპირები უკლებლივ შეუსრულა. მადლობა გვანცა პატიმართა. წამების კადრების გავრცელების დეტალებზე გვანცა პაპავაძე საუბრობდა.